რამდენიმე საათია მარტის აქციების გამო დაკავებული სამი სტუდენტი სასამართლო პროცესის დაწყებას ელოდება. ბევრ სხვა პარადოქსთან ერთად მათი საქმეები საინტერესოა იმ კუთხითაც, რომ ახალგაზრდები დააკავეს არა უშუალოდ გულწრფელი პროტესტის დროს, არამედ მაშინ, როცა ისინი რუსთაველის გამზირიდან უკვე სახლში ბრუნდებოდნენ. აქციის მონაწილეები თავად ადანაშაულებენ პოლიციას სიტყვიერ შეურაცხყოფასა და უფლებამოსილების გადამეტებაში. ხომ არ დაწყებულა სხდომა და როგორ აღწერენ უშუალოდ დაკავების პროცესს სტუდენტები, მათ ნინო ვარძელაშვილი ესაუბრა. Так, სტუდენტები თავად არ საუბრობენ გურამ, თუმცა საუბრობს მათი ინტერესების დამცველი ადვოკატმა სტეფნის წინ გააკეთა კომენტარი, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, სტუდენტები და მათი ინტერესების დამცველი დილიდან იმყოფებიან საქალაქო სასამართლოში, მათ დაუკავშირდნენ და უთხრეს, რომ დღეს გამართებოდა პროცესი ადმინისტრაციული კოდექსით დაწყებული გამოძებაზე პოლიციისთვის და უმორჩილებლობისთვის. ამ სტუდენტების პროცესი უნდა გამართულიყო 2 დღის წინაც, თუმცა გადაიდო დღეს დილიდან ისინი ელოდებიან, რომ დღეს ის შედგება ეს სასამართლოს ხდომა, თუმცა ჯერჯერობით დაზუსტებით მათ არ აქვთ ინფორმაცია, რადგან მორიგე მოსამართლემ უნდა განიხილოს ადმინისტრაციული საქმე და ჯერჯერობით უცნობია, რომ მოსაათ დაიწყება პროცესი. როგორც აღნიშნეთ, სტუდენტები პოლიცია მაშინ დააკავა, როდესაც ისინი ბრუნდებოდნენ უკვე აქციიდან სახლში, ეს არის უკვე 8 მარტის აქციის დარბევის შემდეგ, და ისინი დააკავეს სახლში დაბრუნების დროს. როგორც ადვოკატი გვიყვება, სტუდენტებს პოლიციამ უთხრა, რომ მათ გადაწვეს და დაარბიეს რუსთაველი, ასევე სიტყვიერ შეურაცხყოფას ჰქონდა ადგილი და ბრალდებებს, თუმცა ამ ბრალდებების დამადასტურებელი მტკიცებულებები არ აქვს, როგორც ჩანს პოლიციას, რადგან საქმე, რაზეც ახლა მსჯელობს, უნდა იმსჯელოს უბრალოდ სასამართლომ, არის მხოლოდ ადმინისტრაციული დარღვევა. ამ შემთხვევაში სტუდენტები გაათავისუფლეს დაკავებიდან მალევე 9 მარტის საპროტესტო აქციის პარალელურად, თუმცა არ შეწყვეტილა სისხლის ადმინისტრაციული მუხლით დევნა სამართლებრივი და როგორც ადვოკატი განმარტავს, ეს იყო ერთგვარი მოტყუება სამართალდამცავი ორგანოს მხრიდან, როდესაც გაათავისუფლეს დაკავებულები, თუმცა საქმე არ შეუწყვეტიათ. სახში მიმავალი სტუდენტები დააკავა პოლიციამ და მიაყენეს შეურაცხყოფა თვითონ პოლიციელებმა ამ ბავშვებს. თქვენ გადაწვით და დაარბიეთ მთელი რუსთაველიო, ბრალდებები წაუყენეს, ამ დროს არანაირი მტკიცებულება მათ არ გააჩნიათ და აქედან გამომდინარე, თუ ვინმე იმყოფებოდა აქციაზე და დაბარებულია პოლიციაში, ყველას მიმართ დაიწყო სამართალ წარმოება. სიტყვიერი შეურაცხყოფა იყო, აგინეს, ლანძღეს, არანაირი პარტიული სტუდენტები ესენი არ არიან, სუფთად წარსულით, აფხაზეთიდან დევნილები არიან, იცავდნენ თავიანთ მომავალს, თავიანთ ქვეყანას, იდნენ აქციაზე და უბრალოდ იმისთვის, რომ დააშინონდნენ სტუდენტები და შემდგომ აქციაზე გამოსვლის სურვილი აღარავის არ გაუჩნდეს შიშიდან გამომდინარე, ამიტომაც ხორცელდება ნათმიერ სამართალ წარმოება. სასამართლომ უკვე იმსჯელა ნაწილთან დაკავშირებით სტუდენტების და ყოველ შემთხვევაში ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო და შეუფარდა ჯარიმა ადმინისტრაციული დარღვევისთვის. ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამ შემთხვევაში ამ სამ სტუდენტთან მიმართებაში სასამართლო. როგორც მოისმინეთ, ადვოკატი პოლიციას პირიქით ადანაშაულებს ელოდებასა და სიტყვიერ შეურაცხყოფაში.